Ჩანდაცვის საღალატო პროგრამის მეორე ეტაპი ამოქმედდება, რომელიც უფასო მშობიარობას ითვალისწინებს. Ამის თაობაზე დღეს ჩანდაცვის მინისტრის მოადგილემ განაცხადა. Მეორე ეტაპის ამოქმედება კი 1 ივლისიდან დაიწყება. Მარიამ ჯაში დედის დღესთან დაკავშირებით საპატრიარქო სამედიცინო ცენტრს ესტუმრა და მელოგინეთა განყოფილებას მოინახულა. Მინისტრის მოადგილემ პირველ ახალშობილს და მშობელს საჩუქარიც გადასცა. Საყოველთაო ჯანდაცვის მეორე ეტაპი იწყება 1 ივლისიდან და ამ დღიდან ორსულობასთან და მშობიერობასთან დაკავშირებული მომსახურება იქნება აბსოლუტურად უფასო საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. Ამით ჩვენ ხელს შეუწყობთ უსაფრთხო და ბედნიერი დედობის დამკვიდრებას საქართველოში და ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინიციატივა და უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტი, რათა დედათა და ბავშვთა ჯანდაცვის მონაცემები გავაუმჯობესოთ. Ძალიან გამახარა ჩემო პატარა რომ დაიბადა დღევანდელ დღეს და მომილოს დღევანდელ დღე. ყველა დედას გილოცავთ დედობის დღეს, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ.